გადაცემის სპონსორია Penitron. რუნდაბით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს უნივერსიტეტში ტექნოლოგიების ტრანსფერის ცენტრი დაფუძნდა, რომელმაც ქვეყანაში სამეცნიერო კვლევების კომერციალიზაციას უნდა შეუწყოს ხელი. ცენტრი ღია ინოვაციების პრინციპზე დაყრდნობით იმუშავებს და უზრუნველყოფს ადგილობრივი და საერთაშორისო ბიზნესის ქართულ მეცნიერებთან დაკავშირებას კონკრეტული სამეცნიერო ტექნოლოგიური პროექტების, ასევე პროცესების წარმოებისთვის. ბევრი რომ არ გავაგრძელოს, სტუმრები გვერდებიან პირდაპირ ეთერში ირაკლი ქაშიბაძე, ფიუჩერ ლაბორატორიის დამფუძნებელი და ბატონი კონსტანტინე თოფურია, საქართველოს უნივერსიტეტის რექტორი არიან ჩვენ ბიზნეს კონტაქტზე. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, ირაკლი. თქვათ, დიდი მადლობა. პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი ლაბორატორიაზე, რომელსაც საკმაოდ საინტერესო და შორსმიმავალი მისია აქვს, რასაც ქვია ამ შემთხვევაში სამეცნიერო პროექტების კომერციალიზაცია. როგორ გესახებათ ეს ყველაფერი? რამდენად არის დღესდღეობით ბაზა იმისთვის, მზადრო აი ეს ნაბიჯი გადავდგათ, სასარგებლო ნაბიჯი, მოდი ასე ვთქვათ, და რა ნაბიჯები და რა წიახსვლები გატარდება ამისთვის? გისმენთ ირაკლი. სამეცნიერო განათლება ვერ იქნება ეფექტური, თუ ის მჭიდროდ არ ითანამშრომლებს ბიზნესთან და პირიქით. ქართული ბიზნესი ვერ იქნება ეფექტური, თუ ის აქტიურად არ ითანამშრომლებს უნივერსიტეტებთან, არ განახორციელებს ინვესტიციებს და არ დანერგავს ინოვაციებს, კვლევებს და განვითარებას არ განახორციელებს და მე მოხარული ვარ, რომ საქართველოს უნივერსიტეტი ამ საკითხზე ესე აქტიურად მუშაობს. და ფიუჩერ ლაბორატორია ამ შემთხვევაში აქტიურად თანამშრომლობს. კი ბატონო, ზოგადად საუნივერსიტეტო ბაზისი და ეხლა ჩვენთან კულისებში ასევე სტუმრები იმყოფებიან, რომელიც შემდეგ ბლოგებში იგივე განათლების ასპექტებს გაშლიან, თუმცა რეალურად აი რამდენად გამოდის და ხერხდება ჩვენს ქვეყანაში ბიზნესისა და უნივერსიტეტის ასე ვთქვათ სუბორდინაცია იმისთვის, რომ კონკრეტული პროექტები ატარებდეს კომერციულ ელფერს და ასე შემდეგ. გისმენთ? მე გეტყვი ცოტა შორიდან მოვლი ამას. დიდი ბრიტანეთი, რომელიც უამრავი ინოვაციის სამშობლო არის დაწყებული რკინიგზით თუ ორთქლის მანქანით, წარმოიდგინეთ მე-20 საუკუნის ბოლოსთვის ჩამორჩა ამ მიმართულებით და ძალიან ბევრმა იაპონურმა თუ სხვა კომპანიებმა უფრო ინოვატორულები აღმოჩნდნენ, ვიდრე ბრიტანული კომპანიები და დაჯაბნეს საერთაშორისო ბაზარზე და ინგლისის მთავრობამ საწორო გეგმა შეიმუშავა და ოქსფორდის უნივერსიტეტს შეუკვეთა და დაავალა, რომ მათ ეთანამშრომლად ბიზნესებთან. და რამდენიმე ასწრეულიანი ამ თანამშრომლობამ, რა თქმა უნდა, გამოიღო შედეგი და ინგლისი კვლავ ერთ-ერთი ინოვატორული და ინოვაციური ცენტრია. საქართველოს უნივერსიტეტი სწორედ ამ როლს ასრულებს საქართველოში, ჩვენ არ მედროშეებს თუ ფლაგმანები ამ მიმართულებით და დიახ, ეს არის ადგილი ცენტრი, რომელიც შეიქმნა, რომელიც მოახერხებს იდეების კომერციალიზაციას, მეცნიერების კომერციალიზაციას, რაც აუცილებელი არის. საინტერესო პარალელი იყო პრეინდუსტრიალური პერიოდის ბრიტანეთთან, როდესაც გავალეთ პარალელები, თუმცა რეალურად აი დღესდღეობით საქართველოში გამოწვევები არის გაცილებით დიდი და მეტი, იმიტომ რომ იგივე თქვათ აი ეს სამეცნიერო კომპონენტი ჩვენს ქვეყანაში ცოტა უცხოხილია მასში კომერციული ასპექტის გარევა. როგორ გესახებათ ეს ყველაფერი? ირაკლი, დავიწყოთ თქვენით, იმიტომ რომ დიდი ხნის განმავლობაში ხელმძღვანელობდით ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს, კარგად იცით ეს ერთიანი მექანიზმი მუშაობს საქართველოში საერთოდ. ნუ ეს უბრალოდ ცენტრის მიზანი არის ის, რომ შეავსოს ესე ვთქვათ ეს ნიშა, შეავსოს და უზრუნველყოს პროცესი, როდესაც შეიქმნება სისტემა. ღია ინოვაციები ნიშნავს იმას, რომ უნივერსიტეტი ტექნოლოგიების ტრანსფერის პროცესში, ანუ ზუსტად იმ პროცესში, როდესაც ხდება დაკავშირება მეცნიერების და ბიზნესის, როგორც საკუთარი სამეცნიერო პოტენციალის ჩართვას განახორციელებს, ასევე სხვა სამეცნიერო კვლევით დაწესებულებებში არსებული მეცნიერების შესაძლებლობებს გამოიყენებს. და მთავარი ყურადღება იქნება გამახვილებული იმაზე, რომ მოხდება ბიზნეს პრობლემების და საჭიროებების იდენტიფიცირება. ეს არის მთავარი ამოცანა. იდენტიფიცირებასთან ერთად მოხდება თუ არა არეალის გაზრდა, მათ შორის საქართველოს უნივერსიტეტთან ერთად ჩაერთობიან თუ არა სხვა საჯარო თუ კერძო საგანმანათლებლო დაწესებულებები და როგორია თქვენი ხედვა ამ კუთხით? თავისთავად ღია ინოვაციები გულისხმობს იმას, რომ განხორციელება აქტიური და ეფექტური ურთიერთქმედება სხვა სამეცნიერო კვლევით დაწესებულებებთან, უნივერსიტეტებთან და რაც მთავარი არის, როგორც ცენტრი უზრუნველყოფს როგორც ადგილობრივი შეკვეთების მოზიდვას და ბიზნესის შეკვეთების მოზიდვას, ასევე ისდება წამყვანი საერთაშორისო კომპანიებისგან, როგორც არის Procter & Gamble და სხვა დიდი კორპორაციები, მათგან სამეცნიერო მიმართულებით შეკვეთების მოზიდვას, რომ უკვე საქართველოში განახორციელოთ კვლევითი. ეს პროექტი არ დაიწყებოდა ისე კონკრეტული მაგალითები რომ არ ქონდეს. რეალურად რამდენი ასეთი მაგალითი გვაქვს დღესდღეობით, რომლებიც გაცილებით უფრო მეტ რეალიზაციას საჭიროებენ? მოდი არ გავცდეთ საქართველოს უნივერსიტეტის პრიზმას და ამავე წრილში ვისაუბროთ უნივერსიტეტის ბაზაზე. რამდენი ასეთი იდეა გვეგულება, რამდენი იდეა სჭირდება ამ მსგავსი წახალისება და ასე შემდეგ.
იდეები რა თქმა უნდა იყო ზოგადად ტექნოლოგიის ტრანსფერსაც ადგილი ჰქონდა წლების განმავლობაში და არაერთი შემთხვევა ასეთი იყო. თუმცა ამჟამად ხდება ამის ესე ვთქვათ ფორმალიზება მიეცა ამას სახე. ჩვენ თქვენ ცოტა ლაპარაკობთ რომ რამდენად საქართველოს რეალობისთვის ეს დროული არის. ცირე ბაზარია და სიამბლეში ეს ძალიან დროულია და ეს არის ერთ-ერთი საშუალება იმის რომ საქართველოს ეკონომიკა იყოს თანამედროვე ეკონომიკა. და მოგეხსენებათ სხვადასხვა ეკონომიკის განვითარების სხვადასხვა დონეზე სხვადასხვა რესურსი იყო წამყვანი, არა, იყო როდესაც ბუნებრივი რესურსები მიწა იყო ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ეკონომიკური ზრდის იყო პერიოდი, როდესაც მანქანა დანადგარები იყო იმდენად მნიშვნელოვანი, რომ კაპიტალისტური უწოდეს მერე წყობასაც, არა. ამჟამად თანამედროვე ეკონომიკის ზრდის მთავარი მოტორი არის ინოვაციები და ახალი ცოდნა, ახალი ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა. კი ბატონო, აი ეს ლაბორატორია არის, რომელიც შეუწყობს ხელს მსგავსი ინოვაციური იდეების სტიმულირებას ჩვენს ქვეყანაში, ის რომ საქართველოს უნდა გახდეს აუცილებელია იგივე ტექნოლოგიებზე და მომსახურებაზე ორიენტირებული ეკონომიკა, ამაზე დავა არღირს ნამდვილად, თუმცა აი რამდენად შეუწყობს ეს ლაბორატორია ხელს დამწყებ ინოვატორებს, სამეცნიერო იდეების მატარებელ ფიზიკურ პირებს, რომ საკუთარი თავის რეალიზება მოახდინონ. უნივერსიტეტების როლია ასეთ დროს არის ერთ-ერთი უმთავრესი. და სწორედ საქართველოს უნივერსიტეტი აცნობიერებს ამ როლს და სწორედ ამას აპირებს. ჩვენ ყავს საქართველოში არის დიდი სამეცნიერო პოტენციალი, საქართველოს აქვს დიდი ბიზნეს პოტენციალი, საჭირო არის ამ ყველაფრის დაკავშირება და ეს სინერგია მოხდეს მეცნიერებასა. ირაკლი, მაინტერესებს, ვისთვის იქნება ამ ლაბორატორიაში ესე ვთქვათ გაწევრიანება, ხელმისაწვდომი, ვინ იქნებიან ეს ფიზიკური პირები? არის მხოლოდ და მხოლოდ მოთხოვნა, რომ ისინი იყვნენ მაგალითად საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტები თუ ბაზისი გაცილებით უფრო ფართოა და ნებისმიერ ესე ვთქვათ დაინტერესებულ ჩვენს თანამოქალაქეს შეეძლება ამ ყველაფერში მონაწილეობის მიღება. დიახ, მე მინდა ასე თქვენ წინა შეკითხვას შევეხვა. დიახ, ძანეთ. დღეს უკვე მიმდინარეობს ტექნოლოგიების დასვენების ცენტრში პილოტ პროექტი ფერმერთა ასოციაციასთან პარტნიორული ურთიერთობით და წარმოვიდგინეთ პირველი შეხვედრის შემდეგ, როცა საუბარი გამართა არსებულ პრობლემებზე, ანუ ერთი პრობლემიდან იმდენად ბევრი საკითხი ჩამოყალიბდა და ყველა ამ საკითხის ქართული მეცნიერების, ქართული ტექნოლოგიის სპეციალისტების თანამონაწილეობით შეიძლება, ესე ვთქვათ, მოახდინოთ გადაწყვეტილებების შეთავაზება. ძალიან საინტერესო პროექტები შეიძლება წარმოიშვას. ისე ვამბობ, რომ საჭირო არის სისტემა და საქართველოს უნივერსიტეტი ტექნოლოგიების ტრანსფერის ცენტრი უზრუნველყოფს ზოგადად ამ ღია პლატფორმას. ბიზნესთან კომუნიკაციის დროში და ყველა უნივერსიტეტს, ყველა მეცნიერს შეიძლება რომ მიმართოს, მათ შორის მიიღოს კონსულტაციები ინტელექტუალური საკუთრების საკითხების მიმართულებით, ბიზნესის ესე ვთქვათ, მათ შორის სტარტაპების დაფუძნების კუთხითაც წარიმართება მუშაობა, სადაც უკვე ბიზნეს მიმართულების სპეციალისტები დაკავშირდებიან მეცნიერებთან და საკუთარ ერთობლივ პროდუქტებს წარმოადგენენ ბაზარზე. ბატონებო, მის გადამრჩენია, დიდი მადლობა მოგახსენოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ნუ ცხადია, განათლება ეს არის მიმართულება, რომელსაც ბიზნეს კონტაქტი განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს. ბატონი ირაკლი ქაშიბაძე და ბატონი კონსტანტინე თოფურია იყვნენ ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე და განვაგრძობთ გამოშვებას. გუდულის კრედიტორთა ნაწილი სააპელაციო სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას აპროტესტებს. ისინი სასამართლოსგან კრედიტორთა კრების მოწევას ითხოვდნენ, კრებაზე კი გუდვილის რეაბილიტაციის ამჟამინდელი მმართველის შეცვლის საკითხი უნდა დაეყენებინათ. და რეაბილიტაციის მმართველისა და გუდვილის დირექტორს შორის უფლება მოვალეობების გამიჯნა